ტელევიზორს უყურებ, მიყვარს ტელევიზორი. მაესტრო ძალიან მიყვარს, ჩემი საყვარელი არხია მაესტრო და მაესტროელები ძალიან მიყვარხართ. მე მახსოვს პერიოდი მაესტროში ელემენტარული ბენზინი არ იყო, რომ მძღოლი გადაღებაზე წასულიყო და ჟურნალისტები ფეხი დარბოდნენ. რა თქმა უნდა, ეტყობა წინსვლა მაესტროს, ტექნიკურადაც ეტყობა, სტუდიებსაც ეტყობა, ყველაფერს ეტყობა წინსვლა. ვფიქრობ, რომ მაესტრომ უნდა შეინარჩუნოს მაინც ძირითადი საინფორმაციო, ძლიერი საინფორმაციო კუთხე და ძალიან მომწონს მაგალითად მომეწონა წყვილი ახალი ხატია ქვათაძე და ირაკლი რო ისევ არიან. რაღაცა მაესტროსთან ასოცირდებოდნენ ჩემთვის ყოველთვის და ძალიან მიხარია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან დაბალანსებულია. არ წარმოადგენს აშკარად მხარეს, არის მიუკერძოებელი და ყოველთვის ვიღებ ობიექტურ ინფორმაციას. ვერ ვხედავ აგრესიას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გილოცავთ დაბადების დღეს, წინსვლას გისურვებთ. ყოველთვის მე როცა მაესტროზე ვიყავი, არასდროს არ დამოწყება ის მეგობრული გარემო, რაც იქ იყო. იმედია ეხლაც ესეა და მინდა რომ ესე გაგრძელდეს ყოველთვის, რომ მაესტრო იყოს ის რაღაცა პატარა თავისუფლების დამსაყუდელი, რაც ყოველთვის იყო და ალბათ ისევ იქნება.